Monologi, ასე ქვია ქართველი ფოტოგრაფის ვახო ხეთაგორის პერსონალურ გამოფენას ექსპოზიციას თბილისის ისტორიის მუზეუმი მასპინძლობს. ავტორის მიერ წარმოდგენილი 12 სერია ადამიანების ყოველდღიურობაზე გუყვება გამოფენისათვის შერჩეული ნამუშევრები სხვადასხვა ქვეყანაშია შესრულებული. როგორია ქართველი ხელოვანის მონოლოგი ფოტოსერიებში? ექსპოზიციის ნახვა 15 თებერვლამდეა შესაძლებელი. Ფოტოგრაფის ახალგაზრდა თაობის ერთ-ერთი გამორჩეული წარმომადგენლის ვახო ხეთაგურის ეს შავთეთრი ფოტოსერია სხვადასხვა ადამიანების ამბებს აერთიანებს. ვიღაც მატარებლით მგზავრობს, ვიღაც ცდილობს რამე გაყიდოს, ვიღაც კი სამსახურს ეძებს. ფოტოგრაფ მარალსებზე მცხოვრებთა გადაღება 2012 წლიდან დაიწყო. ამ პროექტით იწყება მისი ფოტოგრაფობაც. მოგზაურობდა მატარებლით, იცნობდა ადამიანებს და ინტერესდებოდა მათი ყოველდღიურობით. ფოტოგრაფის ნამუშევრებში მთავარი ადამიანია და როგორც თავად ამბობს, მისი მიზანია უხმო ადამიანების ამბავი საზოგადოებას მიაწოდოს. 4 წელი გაგრძელდა ეს მოგზაურობა და საბოლოოდ 35 ფოტოსგან შედგება სერია. იმათასობით ფოტოსგან 35 ავარჩიე ამ გამოფენისთვის. რელსებზე მცხოვრებთა სერია ერთ-ერთია იმ 12 ფოტოსერიას შორის, რომელიც თბილისის ისტორიის მუზეუმში გამოიფინა. წარმოდგენილი სერიები 8 სხვადასხვა ქვეყანაშია შესრულებული. განსხვავებულია მათი ტექნიკა და ჟანრები, კონცეპტუალური და დოკუმენტური. ეს ძალიან ემოციური დიალოგი, რომელიც ერთ ხას ქმნის და მთლიანად 12 სერია შეგიძლია წაიკითხო ერთიანად. და რა თქმა უნდა, ჩემი თვალთახედვით ვახო ხეთაგური ყველაზე საინტერესოა მინიატურულ ფოტოგრაფიაში. ინტენსიურ შავთეთრ და ფერად ფოტოებზე ვახო ხეთაგური აღბეჭდავს ყოველდღიურ დეტალებსა და ფრაგმენტებს საკუთარი გარემოდან. ურბანული და არაურბანული ცხოვრება, ახლობლები, ნაცნობები და უცნობები, პირადი ურთიერთობები. თითოეული ფოტო შეიძლება ითქვას ერთგვარი ინტიმური ვიზუალური დღიურია. ეს ფოტოები სიცოცხლის წყურვილსა და მუდმივ დინამიკაზე ყვებიან, რომელიც ერთნაირად ახასიათებთ ადამიანებს საქართველოსა და ვიეტნამში, კამბოჯასა თუ ლაოსში. ასე ახასიათებს თავად ავტორი ექსპოზიციას. ჩემს ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები და მაინტერესებს ადამიანებს და სულ აკურდები გამუდმებით ადამიანებს. ძალიან ცნობის მოყვარე ადამიანი ვარ, ყველგან ცხოვრობ ხოლმე და ფოტოგრაფიის ძალიან მეხმარება ამაში. ის ადგილებში მოხვდე, სადაც სხვა პროფესიის ადამიანებს არ აქვთ ხოლმე საშუალება. ვახო ხეთაგურის ფოტოსერიები გრძელვადიანია, ხშირად ისევ უბრუნდება გადაღებულ ადგილებს, ადამიანებსა და მათ ამბებს, იცნობს ახლებსაც. იღებს იმას, რაც აინტერესებს, აღელვებს და უყვარს. მის ობიექტივში მოხვედრილი ამბები განსხვავებული და თან რაღაცით მსგავსია. ამბები გრძელდება, ფოტოგრაფის პერსონალური გამოფენა კი ისტორიის მუზეუმის საგამოფენო სივრცეში 15 თებერვლამდე დარჩება.